პრაქტიკულად მთელი ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი ჩვენს ქვეყანაში, როგორც საპარლამენტო ოპოზიციის, ისე არასაპარლამენტო, ერთმნიშვნელოვნად ძალიან მკაცრად აფასებს გენერალური აუდიტორის ბრძანებულებას მაისში გამოცემულს, რომლის მიხედვითაც ის ძალიან უხეშად ერევა პოლიტიკური პარტიებისა და რეკლამის შემსრულებლების საქმიანობაში და გვისაზღვრავს, რომ ყველა პარტიამ რეკლამის საფასური, ნებისმიერი რეკლამის საუბარია ტელევიზიაზე, რადიოზე, ინტერნეტზე, გაზეთზე, გარე რეკლამაზე უნდა გადავიხადოთ წინასწარ და სრული მოცულობით. ეს პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ უამრავ პოლიტიკურ პარტიას უბრალოდ ცდომა აღარ ექნება კომერციულ რეკლამასთან, ხოლო კვალიფიციურ სუბიექტებს, რომლებსაც ბიუჯეტიდან დაფინანსება აქვს, მათ უკიდურესად გაურთულდებათ პროცესი და გაურთულდებათ ცდომა და შეეზღუდებათ ზოგადად რეკლამასთან მიმართებაში შესაძლებლობა განახორციელონ ის. 17 პოლიტიკური პარტია გუშინ შეიკრიბა ქორთიერთში და აფიქსირა თავისი ძალიან მკაფიო პოზიცია. ჩვენ მოწვეული ყავდა გენერალური აუდიტორი, იმასთან დაკავშირებით, რომ კონსულტაცია წარგვემართა და შეძლებისდაგვრად მოლაპარაკებებით გადაგვეწყვიტა ეს საკითხი და გარკვეულწილად რაღაც შემოხვედრი ნაბიჯები ყოფილიყო გადადგმული. იმიტომ რომ არავის ინტერესში არ არის ესეთი ხელოვნური საკითხებით ეხა манипуლირება, არავის ინტერესში არ არის რაღაც აუცილებლად რაღაც სამართლებრივი ფორმებით საკითხების მოგვარება და თუ გადაწყდებოდა საკითხი მოლაპარაკებით, ყველასთვის მისაღები იქნებოდა ეს ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიებისთვისაც და რეკლამის შემსრულებლებისთვისაც, რომელთაც ასევე ურთულდებათ პროცესი იქიდან გამომდინარე, რომ გაცილებით ნაკლები დამკვეთი ეყოლებათ აი ამ ბრძანებულებიდან გამომდინარე. მაგრამ როგორც ჩანს, აუდიტორი არ არის ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი. ის არ არის ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა ეს საკითხი, რომელმაც თვითონ მიიღო გადაწყვეტილება აგრესიულ ბრძანებულებასთან დაკავშირებით და ის არის ამ შემთხვევაში უბრალოდ განკარგულების და ბრძანების შემსრულებელი ქართული ოცნებიდან, ხელისუფლებიდან და მას არავითარი ლავირების საშუალება არ აქვს. მას არ აქვს საშუალება მოვიდეს და გარკვეულწილად შემოხვედრი ნაბიჯი გადმოდგას პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში. იმიტომ რომ ის ბრძანებას ასრულებს. და როცა ბრძანებას ასრულებენ, ძალიან შეზღუდულები არიან მანევრირებაში. ამიტომაც გადაწყვიტა მან დამალვა და საღამოს ისეთი არაადეკვატური განცხადებით შეეხმიანა ამ პროცესს, რომ არ ვიცი, სასაცილოა, სატირალი რო არ იყოს ზოგადად. თურმე აღმოჩნდა, რომ საქართველოში ყველა პოლიტიკური პარტია, ყველა რეკლამის შემსრულებელი კითხულობთ არასწორად ნორმას, რომელიც ძალიან გამოკვეთილად წერია, რომ ზღუდავს საარჩევნო გარემოს და პოლიტიკური პარტიების წდომას რეკლამასთან, კომერციულ რეკლამასთან მიმართებაში და მხოლოდ აუდიტორი და მისი მოადგილე კითხულობენ ამას თურმე სწორად, რომ ეს ყველაფერი ამარტივებს რეკლამასთან წდომას. ძალიან გამოკვეთილად წერია დღევანდელ ბრძანებულებაში, რომ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა გადაიხადოს საფასური წინასწარ და სრული მოცულობით. ჩამონათვალი არის ყველა სარეკლამო, ასე ვთქვათ, მომსახურების. თუნდაც წინა ბრძანებულება რომ მოვიშველიოთ და აღარ წავიდეთ უფრო შორს 2014 წლის 23 აპრილი დათარიღებულ ბრძანებულებაში, სადაც ჩამონათვალში გარე რეკლამა საერთოდ არ წერია და სრული თავისუფლება იყო, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებისა პარტიებსა და ამ გარე რეკლამის შემსრულებლებს შორის, არაფრით არ რეგულირდებოდა და ესეც სწორია, ასეთ უნდა იყოს რეგულაცია, თვითონ უნდა განსაზღვრონ დამკვეთმა და შემსრულებელმა და გარდა ამისა ჩამონათვალი იყო, როგორც გითხარით, არ იყო იქ გარე რეკლამა და იმავდროულად ეწერა, რომ პარტიებს შეუძლიათ გადახდა განახორციელოთ ყოველკვირეულად. ანუ შეგვიძლია გააფორმო ორთვიანი, სამთვიანი ხელშეკრულება და გადაიხადო ყოველკვირეულად ეტაპობრივად. ასეც ვაკეთებდით ყოველთვის პოლიტიკური პარტიები. პირადად მე 8 საარჩევნო კამპანიაში მაქვს მონაწილეობა მიღებული და არც თუ რიგით, ასე ვთქვათ, მონაწილეთ. და შესაბამისად, ჩემს ხელში გადიოდა ძალიან ბევრი ესეთი კონკრეტული საკითხი და მოლაპარაკებების პროცესი იქნებოდა ეს რეკლამის შემსრულებლებთან თუ უბრალოდ ის პასუხისმგებლობა, რომელიც პარტიას აკისრია მისი გადახდის თვალსაზრისით. ჩვენ ყოველთვის ვახორციელებდით აი ესე ეტაპობრივ გადახდას ყოველკვირეული თვალსაზრისით, ყოველკვირეულად. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი, კვალიფიციური სუბიექტები დაფინანსებას არ ვიღებთ ერთიანად მთელი წლის. ჩვენ მას ვიღებთ ყოველთვიურად და განაწილებულად ბიუჯეტიდან. ანუ ჩვენი ვალდებულებები ფინანსური, იქნება ეს სარეკლამო თანხები, თუ იქნება ეს რამე სხვა ვალდებულებები, შეგვიძლია ეტაპობრივად გავანაწილოთ და გადავიხადოთ. ასევე იყო ყოველთვის რეკლამასთან მიმართებაში. სამწუხაროდ ჩაერია აუდიტორი იქ, სადაც არავინ არ ეკითხება მას ჩარევას, ეს უბრალოდ დაუშვებელია. და მოხდა და ბუნებრივია კითხვა გაჩნდება, რატომ ხდება ეს და რატომ გახდა ასეთი რამ საჭირო. ერთადერთი არგუმენტი და ლოგიკა აქ არის ის, რომ უბრალოდ ხელისუფლებამ, რომელმაც დაინახა, რომ ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს მას თავად და ის ამ პრობლემების მოგვარებას უბრალოდ ვერ ახერხებს, გადაწყვიტა ფონს გავიდეს სხვისთვის პრობლემების შექმნით.
სხვისთვის ხელის შეშლით და სხვისთვის ამ შემთხვევაში სარეკლამო ბაზარზე წვდომის შეზღუდვით. ანუ შევაფერხოთ სხვა, რომ როგორმე ხელისუფლება ამ შემთხვევაში გამოჩნდეს უკეთეს მდგომარეობაში. და ყველას გვესმის, რომ წინასწარ თანხების გადახდა ყველა სარეკლამო მომსახურებაში შეუძლია დღეს საქართველოში მხოლოდ ორ პოლიტიკურ პარტიას. ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც დიდი ფინანსური რესურსი აქვს, ხო? იქ არსებობს ადამიანი, რომელსაც აქვს უზარმაზარი წყარო ამ ფინანსური რესურსისა, ფაქტობრივი მფლობელი და მართველი ამ ქვეყნის და ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ღმერთმა უწყის რამდენი მილიონი და მილიარდი დააგროვა იმ ძარცვაგლეჯვით, რომელსაც 9 წელიწადი ახორციელებდა, ხო? შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ეს არის ინიციატივა, რომელიც ამ პოლიტიკურ პარტიას აძლევს ხელს განახორციელოს ამ შემთხვევაში ყველანაირი რეკლამა და ყველა სხვა პოლიტიკურ პარტიას უზღუდავს. მერწმუნედ არც ერთ კვალიფიციურ სუბიექტს არ აქვს იმის შესაძლებლობა დღეს საქართველოში, რომ მთელი სარეკლამო, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა წინასწარ გადაიხადოს. ეს და რამდენიმე ასეულ ათასს უკავშირდება, რაც არ არის იონის საქმე მერწმუნედ და მისი თუ არა ეტაპობრივი გადახდის საშუალება პრაქტიკულად ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტია, პრაქტიკულად აბსოლუტური უმრავლესობა ორის გარდა დარჩება კომერციული რეკლამის გარეშე. და რა იმედი გაქვთ იმ საჩევისგან და ამ საქმისგან რა შეიძლება გავუყურდეს? დიახ, რო გითხრათ რომ ეხლა რაღაცა ძალიან დიდი იმედებით ვართ გამჭვალული არა, მაგრამ ეს არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ხელები ჩამოუშვათ და არაფერი ვაკეთოთ და შევეგუოთ ამ უსამართლობას. ამიტომ ერთმნიშვნელოვნად 17 პოლიტიკური პარტია შევთანხმდით გუშინ, მას შემდეგ რაც არ მომბრძანდა აუდიტორი შეხვედრაზე, მივხვდით რა რომ მოლაპარაკებების მხრივ სერიოზული პრობლემაა და აუდიტორია ამ თვალსაზრისით ნაბიჯს არ დგამს, ან ვერ დგამს. გადავწყვიტეთ რომ ამ შემთხვევაში გზა არ რჩება მხოლოდ და მხოლოდ ის, რასაც ქვია სამართლებრივი ბრძოლა სარჩელის შეტანა. დღეს სარჩელი პრაქტიკულად შეჯერდება და თუ არ იქნა დღეს და ხვალ შემოხმიანება, რისი იმედით პრაქტიკულად აღარ არის, მაგრამ მაინც ტოვებთ 0% ჩანს, მაშინ უახლოეს დღეებში ყველაზე ეს სარჩელი უკვე შევა სასამართლოში და იმავდროულად მას მიყვება შუამდგომლობა ჩვენი იმ თვალსაზრისით, რომ სანამ მოხდება ამ სარჩელის განხილვა, სანამ გადაწყვეტილების მიღება მოხდება, მანამდე სასამართლომ შეაჩეროს 5 მაისის ბრძანებულება გენერალური აუდიტორის. ეს ძალიან მარტივი პროცედურაა სასამართლოსათვის და სასამართლოს ძალიან ბევრი და კონკრეტული წინაპირობა აქვს იმისათვის, რომ ესეთი სამართლებრივი გადაწყვეტილება მიიღოს და ერთმნიშვნელოვნად შეაჩეროს ეს უკანონობა. ანუ პრაქტიკულად ხელოვნურად, ტექნიკურად, სრულიად არაარგუმენტირებულად გააუარესეს საარჩევნო გარემო. და ეს მაშინ, როდესაც პრაქტიკულად ხელისუფლებამ ყოველ ფეხის ნაბიჯზე განახორციელა ის, რომ ერთი რომ არ გააუმჯობესა საარჩევნო გარემო და დატოვა ნაციონალური მოძრაობის ყველანაირად შექმნილი სისტემა და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა ამ ბოლო პერიოდში საარჩევნო კოდექსის მიღების შემდეგ და აი ამ ბრძანებულების გათვალისწინებით ხედავთ, რომ ისინი ორიენტირებულნი არიან მხოლოდ და მხოლოდ ამ საარჩევნო გარემოს გაუარესებაზე. ეს არის აბსურდამდე მისული სიტუაცია. ჩვენ 2016 წლის არჩევნებს ჩავატარებთ ასეთ პირობებში, ისეთ არჩევნებს, რომელიც იქნება ყველაზე არაკონკურენტული და ყველაზე გაუარესებული საარჩევნო გარემოს პირობებში ჩატარებული არჩევნები ალბათ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში. ბატონ გიორგი, ახალ მინისტრებს როგორ შეაფასებთ? თავდაცვის მინისტრის კანდიდატურასთან დაკავშირებით ოპოზიცია ფიქრობს, რომ პრემიერმა გააკეთა არასწორი არჩევანი, იმიტომ რომ უშიშროების კადრი დანიშნა იქ, სადაც პოლიტიკური პირის ადგილია, ლევან მიზურიას კანდიდატურას როგორ შეაფასებთ და რას ელოდებთ და ამ გადაწყვეტილებას? იცით, მე ვთვლი, რომ არაფერი ახალი არ მომხდარა. არაფერი განსაკუთრებულად ისეთი მნიშვნელოვანი არ მომხდარა და ეს შეფასებები გარკვეულწილად სწორედ იმის გამოც არის, აი ესეთი მოდით ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში თითიდან გამოწვეული, რომ არაფერი არ შეიცვალა. დანიშნა ლევანი ზორიასი და დანიშნა ციხელაშვილის ნიშნავს ერთ რამეს. ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი გეოპოლიტიკური მნიშვნელობის საკითხებიდან გამომდინარე, არაფერი არ იცვლება. ჩვენ ისევ ვაგრძელებთ утоპიურ სვლას არსაითკენ. ანუ ოცნებას და ერთი ადგილის ტკეპნას ნატოს მოლოდინში, რომელიც არასდროს არ იქნება. აი ეს არის იმის მაგალითი, რაც ეს არის იმის სიმბოლო, აი ეს დანიშნები, რაც მე გითხარით. ანუ არაფერი არ იცვლება. რეალურად რომ ვთქვათ, არც იზორიას დანიშნით, არც ამ შემთხვევაში ციხელაშვილის დანიშნით, ცვლილება არ გახორციელებულა რეალური, ეს არის ტექნიკური ცვლილება. მე საერთოდ ვარაუდობ, რომ ეს არის მხოლოდ დროებითი საკითხი, იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქართულ ოცნებაში როგორც ჩანს ვარაუდობენ ხელისუფლების
მიწის განახლებას. თუ რა თქმა უნდა მათ მიეცათ ამის საშუალება არჩევნების შემდეგ. ყოველ შემთხვევაში პარტია, რომელიც 30 და 35% საკუთარ რეიტინგს აცხადებს არჩევნებამდე 2 თვით ადრე, დიდწილად ალბათ ამას ვერ შეძლებს მარტო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი ფიქრობენ, რომ არჩევნების შემდეგ განახლებები და ძირეული იქნება საჭირო, ამიტომ ეს ყველაფერი მხოლოდ ტექნიკური ცვლილებები მგონია ამ შემთხვევაში, არაფრის მომცემი, არაფრის შემცვლელი და რო გითხრათ რომ რაღაც განსაკუთრებული ყურადღება არის ამაზე გასამახვილებელი, არა, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ის აბსურდის თეატრი, რომელშიც რესპუბლიკელებმა და ქართულ მოუწნებამ ამდენი თვის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა აცხოვრეს, როდესაც ოპოზიციაში წასული პოლიტიკური პარტია 3 მინისტრს ფლობდა, ასე ვთქვათ, მინისტრთა კაბინეტში და როგორც კი ხელი მოაწერა გადადგომას და განცხადებები დაწერეს ხიდაშვილმა და ზაქარეიშვილმა, მაშინვე სკანდალი ააგორეს, თითქოს რომელიღაცა საკრებულოში ვიღაცის თავმჯდომარეს ხსნიდნენ და ეს გახადეს მთელი ქვეყნის მასშტაბით საყვირალი და საწიოკო, თითქოს დაპირისპირებული პოლიტიკური პარტიებთან ჰქონდეს საქმე. ანუ ეს უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში პოლიტიკური პროცესისათვის, ვიდრე არაფრის მთქმელი ცვლილებები თავდაცვის სამინისტროში, რომელიც შინაარსობრივად არაფერს არ შეცვლის.